გოგონის ძიებებს და იქ კუჩის მარცხენა მხარეს ჩა თვითონ არის ვიწო ანუ შიგი როგორც ყველა ცივილიზებული ქალ მარხებმა უნდა გაატაროს და მაგარხები კიდევ რამდენიმე ადგილს უნდა დავაეჭოს ეზო გადაადგილოს და მე ვისაუბროთ და ზღვით ნაგავს იმაზე ვეუბნები რომ ის ფული თქვენ იყოს მე დღევანდელ დღეს ქონდა შესაძლებლობა შევხედოდი ჩვენს ქალაქის ტერიტორიაზე მოღვაწე არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს ცირთადაც საუბარი ქონდა იმ ჩვენს გეგმებზე დაფინანსებაზე და იმ საკითხებზე, რაც 2017 წელში ჩვენს მიერ უნდა განხორციელდეს. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო. მივიღეთ ბევრი პასუხები ტურიზმზე, ქალაქის გასუფთავებაზე იყო, ინფრასტრუქტურულ საკითხებზე იყო და ძალიან საინტერესო იყო.